Ხო, მე ნაციონალური მოძრაობის ახლა პარტიის თავმჯდომარე არ გახდა, თუმცა არ მოყვა, რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან აპროპირებული მეთოდი, არა მარტო საქართველოში, საზღვარგარეთ, ნებისმიერ ალბათ ევროპულ ქვეყანაშიც, როცა პარტიები აღრიცხავენ ხოლმე მათ ხარდამჭერებს, რომ მოვიდა თუ არა საარჩევნო უბანზე, რომ იმისათვის, რომ შეახსენოს, რომ მათი აქტიურობაა უცილებელი იმისათვის, რომ ის ზოგადად ვიძახი კონკრეტული ვთქვათ საკითხები, რომელიც აუცილებელია უფრო სწორად ის მნიშვნელოვანი პრიორიტეტები, რომელიც უნდა განხორციელდეს შემდგომში, მხარდაჭერილი იყოს, ამისათვის რა თქმა უნდა ზოგადად ამორჩევის აქტიურობა საჭირო. ამიტომ აქ არაფერი ისეთი არ არის თავისთავად. ეხლა ნებისმიერს, არა მარტო ალბათ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, ალბათ ოპოზიციურ პარტიის წარმომადგენლებსაც აქვთ შესაბამისი, სადაც იციან აღრიცხულიყავთ საათ, რომელიც არჩევნობაზე რამდენი მხარდამჭერი ყავს და ალბათ შესაცენებლად რაღაცა დროს გამონახავი ხოლმე ჩაიხედებიან სიაში, უკავშირდება ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის და არა მარტო საქართველოში ხდება, მთელს ევროპაში. მე რამდენადაც ვიცი ყველა უცხოელთან ამის შესახებ წინასწარი კონსულტაციებიც გაიარეს და ისინი ეთანხმებიან ამ პრაქტიკას. ეს არის ჩვეულებრივი მიღებული პრაქტიკა, რომელიც ხორციელდება არა მარტო საქართველოში. და რატომ ფიქრობთ, რატომ მალავენ ეს ადამიანები? ძალიან დიდი ნაწილი მალავდა, რა დავუშვათ რომელი. არ ვიცი, ხო მართალი გითხრათ, თქვენ ისთან იყავით, ვინ მალავდა? არ არის გამორიცხული ახლა მაინც და მის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი რატო და მალავდა? შეიძლება სხვა მდამალავდა, შეიძლება ახლა არიცოდა კონკრეტულმა ცალკეულმა ადამიანმა, რომ ეს თქვა სიტყვაზე მიღებული პრაქტიკა იყო თუ არასწორად ქცევა. შეიძლება ამის გამო, არ ვიცი ახლა მართალი გითხრათ, მაგრამ ამაში არაფერი რა თქმა უნდა არც კრიმინალური არ არის და კანონდარღვევა არ არის და არანაირი პრობლემა არ არის. თავარია არ კონდეს რა თქმა უნდა თავისთავად არანაირი ფაქტებს ადგილი, სადაც ხდება ზეწოლა მომრჩეველზე და ადამიანების დაძალება ხდება. ანუ ამ სიებში ვინ არიან ეს მხარდამჭერები, რომლებმაც წინასწარ აუთქეს და აუცილებლად დაიჭერ ზოგადად ხარს, არიან მომხრეები ზოგადად კონკრეტული ამა თუ იმ პოლიტიკური გუნდისა და თავისთავად მერე ისინი მოვიდნენ თუ არა არჩევნებზე, ამაზე ხდება დაკვირვება და მერე შემდგომ უკავშირდებიან, რომ ხომ არ დაგავიწყოთ, იქნება არ დაიზაროთ, მოგზანდეთ საარჩევნო უთან და ასე შემდეგ. თორე არაფერი სხვა ალბათ რა, არანაირი პრობლემა არ არის და ეს არა მარტო კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენი პოლიტიკური გუნდი ზოგადად ყველა ოპოზიციურ პარტიას ალბათ ამ მეთოდით ხელმძღვანელობს, შეიძლება იქ ღიათ არ უჭირავს, რა მნიშვნელობა აქვს, შეიძლება ჯიბეში ქონდეს, ამოიღოს, წაიკითხოს და დაუკავშირდეს, ხო, არანაირი პრობლემა არ არის. მერე ეს სიები ამ ადამიანებს თქვენთან მოაქვთ თუ როგორ ხდება? არა, ეს ახლა იცით რომ ძირითადად ახლა ამის გასაკეთებელი ეს პარტიული ორგანიზაცია, პარტიული ორგანიზაცია ხელმძღვანელობს და არა თქვა ამ შემთხვევაში მაჟორიტარის ან ბიურო და ზოგადად ოფისი. აქედა გამომდინარე პარტიის თავმჯდომარეს თან თუგნებოთ გასაუბრება, შეგვიძლია დაელაპარაკოთ, არანაირი პრობლემა არ არის. მე ინფორმირებული ვარ ამის შესახებ და ვიცი, რომ ეს მიღებული პრაქტიკა არის და ჩვენი წარმომადგენლები მართლაც აი ამ სიები ძალიან ღიად, თან იცით, რომ სპეციალურად ისეთი ფორმის ეს რაღაც სიები გაკეთეთ და რაღაც ციგნაკივით, რომელიც თვალსაჩინო იქნება ყველასათვის, ყველა ადამიანი დაინახოს, არანაირი პრობლემა არ არის. ანუ დასამალი არაფერი არ არის, ესე რომ მე არ ვიცი, ვინ დამალავ.